პოლიცია ქართული ოცნების საჩხერის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მანანა ყობახიძე მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. ყობახიძე დღეს მაღალმთიან სოფელ ეთოში ავიდა და ადგილობრივების პრობლემები მოისმინა. დეპუტატობის კანდიდატის თქმით, ყველაფერი უნდა გაკეთდეს მათი საცხოვრებელი პირობების დასაუმჯობესებლად, რათა სოფელი არ დაიცალოს. ეთოში 30 ოჯახი ცხოვრობს. სოფელს ყველაზე მეტად უტრანსპორტობა და უწყლობა აწუხებს. საუდღობოში აღარ მიდიო. აღარ მიდიო, იმიტომ რომ კარგად ვარ, იმედი მაქვს რომ ამარჩენენ, რაცაც გამიკეთებენ. და დიდი მადლობელი დიდი კმაყოფილი ვარ მე ბატონ ივანაშვილის და მისი გუნდის, მისი ხალხის. იმედი მაქვს რომ ღმერთმა გაამარჯვებს და გაიმარჯვებს. ძალიან მაღალმთიანი სოფელია და გაზი არის მოყვანილი და თუ რამე აქვთ, ყველაფერი არის სწორედ ბიზნა ივანიშვილის დამსახურება და მისი ფონდის, ამიტომ უალტერნატივოდ მასაძლევენ, მაგრამ რა თქმა უნდა პრობლემები ძალიან ბევრია. აი 7 კილომეტრი დადის ამ სოფლიდან ბავშვი მეორე სოფელში ცხამში, იმიტომ სკოლა არ არის, გზა არ არის, წყალი არ არის, იმიტომ რომ რაც ხელისუფლებას უნდა გაეკეთებინა ამ ხნის განმავლობაში არ გაკეთებულა.